მაშასე დავბრუნდით ეთერში და როგორც გადაცემის დასაწყისში გითხარით, მეორე ნაწილშიც გვექნება არანაკლებ საინტერესო ინტერვიუ. ეს ინტერვიუ ხაბატონმა ხათმა ლაგაზიძემ ჩაწერა დღის განმავლობაში და ეხლა გიტოვებთ ამ ინტერვიუს და ჩვენ გემშვიდობებით. მოგესალმებით. დღეს ჩვენ გვყავს უაღრესად საინტერესო სტუმარი და საქართველოს დიდი მეგობარი, გენერალი ბენ ჰოჯესი, რომელიც ხელმძღვანელობდა ამერიკის ჯარებს ევროპაში ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში. ის გამოირჩევა ყოველთვის საქართველოს მხარდამჭერი განცხადებებით და ის არის ერთ-ერთი პირველი ამერიკის სამხედრო და პოლიტიკურ ელიტაში, რომლის იმედით საქართველოს ყოველთვის შეიძლება კონდეს. ჩვენ მასთან ვისაუბრებთ უკრაინისა და საქართველოს მიმდინარე მოვლენებზე. Today we are greeting our honorable guest. დღეს ჩვენი სტუმარია საქართველოს დიდი მეგობარი ევროპაში ამერიკის სამხედრო ძალების მეთაური გენერალი ბენ ჰოჯესი. დიდი მადლობა გენერალო საქართველოს მიმართ თქვენი განსაკუთრებული დამოკიდებულების გამო. მე ყურადღებით ვადევნებ თვალს თქვენს ინტერვიუებს და მაქვს დამატებითი შეკითხვები საქართველოსა და უკრაინასა. I have some additional questions about Ukraine and Georgia. First of all, let's start with Ukraine. In your interviews, you mentioned that თქვენს ინტერვიუებში თქვენ აღნიშნეთ, რომ შეიძლება ვისაუბროთ უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის სამ ფაზაზე. პირველი მათგანი შეიძლება გაგრძელდეს 6 თვე და აგვისტოს ბოლოს უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა შეიძლება გაანდევნონ რუსები 23 თებერვლის პოზიციებზე. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? The Ukrainian forces might fight Russians back on the 23rd February lineup. What makes you suggest that? Well, thank you for the opportunity to answer that question. I believe that მადლობა ამ კითხვისთვის. მე ვფიქრობ, რომ უკრაინის მდგომარეობა უმჯობესდება როგორც ლოჯისტიკის, ასევე საბრძოლო შესაძლებლობების მხრივ. მაშინ, როცა რუსეთის პრობლემები მატულობს, მათ შორის ცოცხალი ძალის, ადამიანური რესურსების, ლოჯისტიკის. Manpower, logistics, and so over time, the advantage is going to shift to Ukraine. დროთა განმავლობაში უპირატესობა უკრაინის მხარეს გადადის. მიუხედავად იმისა, რომ ომი 100 დღეზე მეტი ხანია, რაც მიმდინარეობს, რუსეთი მხოლოდ ფლობს უკრაინის 20%-ს და ეს მაშინ, როცა დასავლეთის დახმარება უკრაინისადმი მძიმე შეიარაღების სახით მხოლოდ ახლა იწყებს შემოსვლას. უკრაინული ძალების შესაძლებლობები მომავალი რამდენიმე კვირის განმავლობაში გაიზრდება, მაშინ როცა რუსეთის პრობლემები შენარჩუნდება. ამიტომაც ვარ ოპტიმისტურად განწყობილი. ეს ნიშნავს, რომ უკრაინის დახმარება გაგრძელდება. ჩვენ არ დავიყოფით, რისი იმედიც რუსეთს ჰქონდა, რომ ჩვენ დავკარგავდით ინტერესს. And what kind of assistance does Ukraine need to launch? რა სჭირდება უკრაინას ფართომასშტაბიანი შეტევის დასაწყებად? ის შეერაღება, რაც უკვე მიიღო, მან საკმარისია თუ არა მიზნის მისაღწევად? And is the military aid already provided by the West enough to fulfill this mission? So what has been provided is not yet enough. That's what I mean. It has to keep coming. დახმარების დიდი ნაწილი ახლა შემოედინება. მათ შორის ის, რაც განსაკუთრებით საჭიროა, მაღალი სიშორის, შორ მანძილზე მოქმედი არტილერია და რაკეტები. ეს შეიარაღება ახლა იწყებს შესვლას უკრაინაში. მეტი ამ ტიპის შეიარაღება უკრაინელებს სჭირდება შეტევაზე გადასასვლელად. მეორე სფერო, სადაც უკრაინელებს სჭირდებათ დახმარება, არის იარაღის დისტრიბუციის, ლოჯისტიკის ქსელის მოწყობა. We have to fix the distribution network, the logistical network inside Ukraine. All of this aid, how does it get from Poland or Slovakia? Მთელი ეს შეიარაღება, რომელიც პოლონეთის, რუმინეთის, სლოვაკეთის გავლით მიდის, უნდა მივიდეს საჯარისო ნაწილებამდე. ეს არის გამოწვევა და მე ვფიქრობ, რომ გერმანიამ, ნიდერლანდებმა უნიფორმები კი არ უნდა მიაწოდოს, არამედ ექსპერტიზა, თუნდაც კომერციულ საწყისებზე, კონტრაქტორები, რომლებიც უზრუნველყოფდნენ ფართომასშტაბიან ლოჯისტიკას. Contractors that do large-scale logistics. You have just mentioned and you hoped before that the US will provide თქვენი საუბრეთ შორი დამიზნების რაკეტების მიწოდებაზე და იმედი გამოთქვით, რომ ამ შეერაღების საშუალებით უკრაინელები შეძლებენ სევასტოპოლის პორტის იმგვარად დაზიანებას, რომ რუსული საზღვაო სამხედრო ძალები იქ ვეღარ გაჩერდებიან, მაგრამ როგორც ვიცით, პრეზიდენტმა ბაიდენმა უარი განაცხადა უკრაინისთვის ამ ტიპის შეერაღების მიწოდებაზე. როგორ აისახება ეს ომის ბედზე?
So, how this decision will affect on the fate of the war in Ukraine? I think, well, to be honest, this is one part of U.S. policy that I have not agreed with. Სიმართლე გითხრათ, მე ამას ნაკლებად ვეთანხმები. ჩვენ უნდა მივაწოდოთ უკრაინას ის შეიარაღება, რაც მას სჭირდება. მე მესმის წუხილი იმის თაობაზე, რომ ამ შეიარაღებით არ მოხდეს დაბომბვა რუსეთის სიღრმეში. რატომ არ უნდა გქონდეთ უკრაინელებს უფლება მიწვდნენ იმ სამხედრო აეროდრომებსა და ლოჯისტიკურ ბაზებს, საიდანაც უდანაშაულო უკრაინელი ადამიანები იბომბება და კვდებიან. რა თქმა უნდა, უკრაინელებს უნდა ჰქონდეთ ამის საშუალება, მაგრამ რასაც მე ვაკვირდები, ჩვენი პოლიტიკა ცვალებადია. უარს ვამბობთ რაღაცის მიწოდებაზე, მაგრამ ორ კვირაში ვცვლით გადაწყვეტილებას მიწოდების სასარგებლოდ, რადგან ხვდებით, რომ იმაზე წუხილი რა რეაქცია ექნება რუსეთს, გადაჭარბებულია და მივდივართ წინ. ცოტა ხნის წინ იმაზე ვფიქრობდით, მიგვეწოდებინა თუ არა სტინგერები. რუსეთს ამაზე განსაკუთრებული რეაქცია არ ჰქონია. ვფიქრობ, რომ რამდენიმე კვირაში ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას შორი დამიზნების რაკეტების მიწოდებაზე და ვიღაც სხვა მიაწვის ასეთ შეიარაღებას. Not only Zelensky and Ukraine, but also President Biden არა მხოლოდ ზელენსკისა და უკრაინისთვის, არამედ პრეზიდენტ ბაიდენისთვისაც მნიშვნელოვანია ომის მოგება მანამ, სანამ დაიწყება ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნები. რა იქნება საუკეთესო გამოსავალი პრეზიდენტი ბაიდენისთვის, რომელსაც მიესალმება ამერიკელი ხალხი და საშუალებას მისცემს მას მეორე ვადით იქნას არჩეული. Well, of course the elections we have in November ამა წლის ნოემბერში იქნება შუალედური არჩევნები, რომელიც შეეხება როგორც წარმომადგენელთა პალატას, ასევე სენატის 2/3-ს. ორ წელში კი საპრეზიდენტო არჩევნებია. Honestly, I think what President Biden cares about is supporting Ukraine. He made this a priority early in his administration. His first phone call with President Putin, he said პრეზიდენტი ბაიდენი ზრუნავს უკრაინის დამოუკიდებლობაზე. ერთ-ერთი პირველი ზარისას, რომელიც მან განახორციელა პრეზიდენტის რანგში პუტინთან, ბაიდენმა ხაზი გაუსვა, რამდენად მნიშვნელოვანია მისივე ადმინისტრაციისთვის უკრაინის დამოუკიდებლობა. The Chinese are watching this, the North Koreans are watching this, the Iranians are watching this, and that if we are not successful against Russia, then those adversaries will not be very impressed. Strategic. Why this is important to help Ukraine. ასევე პრეზიდენტი ბაიდენი აღიარებს, რომ ამას უყურებს ჩინეთი, ჩრდილოეთ კორეა, ირანი. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი დავეხმაროთ უკრაინას გამარჯვებაში. არ ვფიქრობ, ამერიკაში დიდად არის გაყოფილი საზოგადოებრივი აზრი უკრაინის დახმარების საკითხზე. კონგრესის ორპარტიული მხარდაჭერა აქვს როგორც ნატოს, ასევე უკრაინას. უკრაინის მხარდაჭერა მაღალი ნიშნებით ფასდება ამერიკის საზოგადოებაში. For most people for his support of Ukraine. Analyzing Russian mistakes, you emphasized that the one of the biggest Russian failures რუსეთის შეცდომების ანალიზისას თქვენ აღნიშნეთ, რომ რუსების ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა იყო ის, რომ მათ ვერ მოახერხეს ინტეგრირება საზღვაო, საჰაერო და სახმელეთო ძალებისა. ხომ არ შეგიმჩნევიათ, რომ უკრაინელები იყენებდნენ ეგრეთ წოდებული მულტიდომეინურ ოპერაციებს, როცა საზღვაო, სახმელეთო, საჰაერო, კიბერ და კოსმოსური ძალები ერთად მოქმედებენ მიზნის მისაღწევად, განსაკუთრებით რუსეთის შავი ზღვის ფლანგზე მოსკოვზე შეტევისას. And especially during a Ukrainian attack on the Russian flagship Moscow. This war has revealed several vulnerabilities of the Russian military. ამ ომმა რუსეთის სამხედრო ძალის რამდენიმე სუსტი წერტილი გამოაჩინა, განსაკუთრებით კორუფცია. იმდენი ფული დაიხარჯა მოდერნიზაციაზე და სამხედრო გემ მოსკოვს ჰქონდა ძალიან ძველი და არაეფექტური თავდაცვის სისტემა. წარმოუდგენელია, რომ გემი ფლაგმანი ასე სუსტად იყოს მომზადებული. Defense systems. I mean, that's incredible that the flagship would be so poorly prepared. And frankly, it looks that the sailors were not committed to that ship the way you would expect. So there's a corruption there. When you send soldiers on invasion that is already expired, that's beyond the shelf life, that's 100% corruption. გამოჩნდა, რომ მეზღვაურები არ იყვნენ მოწადინებულნი ამ გემის დასაცავად.
ისევე როგორც ის, რომ ლიდერები არ ზრუნავენ საკუთარ სამხედროებზე. და აუწყობელი კომუნიკაცია. ისინი ეცდებიან გამოასწორონ ეს პრობლემები, მაგრამ ყველა პრობლემის გამოსწორებას ძალიან დიდი დრო სჭირდება. Using Ukrainian cell phones, which is why so many of them are getting killed. So these are problems that have been identified. They will fix some of these problems, but it's going to take a long time to repair all of their problems. და ისევ უკრაინელების საომარ ტაქტიკაში თუ შეამჩნიეთ რაღაც მსგავსი ეგრეთ წოდებული მულტიდომეინური ოპერაციებისა. To be able to do multi-domain joint operations where you have air, land, sea, special forces, cyber. ასეთი ტიპის ოპერაციები სპეციალურ მომზადებასა და პრაქტიკას საჭიროებენ. რუსებს ეს არ გაუკეთებიათ. მათ აქვთ ძვირფასი აღჭურვილობა, მაგრამ ისინი არ ემზადებოდნენ მარცხისთვის, ამიტომ მათი წვრთნა ამ უნარებს არ ითვალისწინებდა. They have not embraced the requirement to train to a level where to the point of failure. So their exercises have not helped them develop those capabilities. Thanks. And while იმ დროს, როცა დასავლეთში იზრდება უკმაყოფილება ინფლაციითა და საკვების დეფიციტით და შიდა წინააღმდეგობებიც უფრო თვალსაჩინოა, თქვენ ფიქრობთ, რომ პუტინი მომავალ 5 წელს ვერ გაატანს? Do you still believe that Putin will not last another 5 years? Yes. Yeah. I think that the problems, yes, of course, we have challenges. დიახ, ჩვენ გვაქვს გამოწვევები, მაგრამ მიუხედავად მემკვიდრეობით მიღებული გამოწვევებისა, რთულია დემოკრატიული საზოგადოებების გაერთიანება, შეჯერება, მაგრამ იგივე ევროკავშირში არავის ჯერა რუსეთის ყალბი ნარატივის, რომ საკვებზე და გაზზე ფასების მატება სანქციებითაა გამოწვეული. რუსეთის ლიდერებს არ აქვთ კონცეფტი, რომელიც გააერთიანებდა მათ, გარდა ადამიანების მცირე ჯგუფისა, რომელთაც პუტინიზმი აერთიანებთ, korupția და nepotizmi. Our sanctions, nobody believes that. And so if we so sticking together obviously is an important part of this, but the problems inside Russia, the corruption I've talked about, the leadership within the concept of Putinism, which means a very small group of people that are held together by patronage and corruption and patronism. Is not a long-term sustainable model. And I think ეს არ არის გრძელვადიანი მდგრადი მოდელი და რაც უფრო მეტი რუსი გაიაზრებს, რომ რატომ არის მათი ცხოვრება ისეთი კარგი, როგორიც უნდა იყოს, როგორიც არის დასავლურ სახელმწიფოებში 20,000-ზე მეტი ახალგაზრდა დაიღუპა ამ ომში და მილიარდობით რუბლი გაიფლანგა ერთი ადამიანის გამო. ფიქრობ ისინი მიხვდებიან ამის მიზეზს. რუსეთის ეკონომიკა არ არის კარგ დღეში. სულ უფრო მეტი ქვეყანა ჩაეხსნება რუსულ ნავთობსა და გაზს. რუსეთის სამხედრო ინდუსტრია სულ უფრო ნაკლები მყიდველი ეყოლება მას. ხედავენ რამის სისუსტეებს. I think that the Russian economy is not in a good place as more and more people, more and more countries move away from Russian gas and oil as the source. The Russian arms industry, fewer people are going to be interested in buying Russian weapons when they see how poorly they have performed in this war. And then the Russian population is small. რუსეთის მოსახლეობა მცირდება, აქვთ ჯანმრთელობის პრობლემები და ასეთი დიდი ტერიტორიის ქვეყანა შედარებით მცირე რაოდენობის მოსახლეობით ვერ იქნება მდგრადი. და ყველა ეს ფაქტორი ერთად და პლუს რუსეთის წარუმატებელი სამხედრო მოქმედებები უმოკლებენ დროს ხელისუფლებას. ეს ორგანულად მოხდება. მე არ ვსაუბრობ რეჟიმის ცვლილებაზე და მომავალი 5 წლის განმავლობაში ჩვენ დავინახავთ რუსეთის მთავრობის კოლაფსს. So I think this is going to happen organically. I'm not talking about regime change. This is going to happen. I think we're on the front edge of the next 5 years, seeing the collapse of the Russian Federation government. I see. Let's move on to the Georgian affairs.
What do you advise to the Georgian გადავიდეთ საქართველოს საკითხზე. რას ურჩევდით საქართველოს ხელისუფლებას? რა სჭირდება საქართველოს თავისი სამხედრო შესაძლებლობების გაზრდისთვის და რა ტიპის სამხედრო დახმარება უნდა მოსთხოვოს დასავლელ პარტნიორებს? Should Georgia seek from our Western allies? Well, first of all, the government of Georgia has to decide where is Georgia's future. უპირველეს ყოვლისა საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გადაწყვიტოს, როგორი უნდა იყოს საქართველოს მომავალი. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ საქართველოს ნათელი მომავალი, ბრწყინვალე გოგონები და ბიჭები დარჩნენ საქართველოში. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი სწავლენ ევროპასა თუ ამერიკაში, სადაც მათ უკეთესი შანსები ექნებათ უკეთესი ცხოვრების ხარისხი, ჯანდაცვა, ხელფასი, განათლება და ასე შემდეგ მიიღონ. They think they have a better chance at quality of life, healthcare, salary, education and so on. And so the government of Georgia has to decide საქართველოს მომავალი აგრეთვე დამოკიდებულია იმაზე, რომ სოფლიომ ის დაინახოს როგორც სატრანსპორტო, ლოჯისტიკური ჰაბი ევროპასა და აზიას შორის. საზღვაო პორტები, რკინიგზა, ინფრასტრუქტურა და ხალხი ინვესტიციებს ჩადებს ამაში. თუ თქვენ ამას გააკეთებთ, პერსონალურად მე მინდა ვნახო საქართველოში როტაციის პრინციპით ამერიკელი, ინგლისელი, ნატოს სხვა ქვეყნების სამხედროები, მუდმივი ტრენინგის პროცესში. მე არ ვსაუბრობ დიდ ბაზაზე, არამედ მუდმივ ყოფნაზე სხვადასხვა ქვეყნების საჰაერო, სახმელეთო საზღვაო ძალების, რომლებიც მოგეხმარებიან წვრთნაში. Of American, British, other troops, other NATO soldiers there, constantly training. I'm not talking about a big base or anything like that, but a constant presence of Air Force, Army, Navy from different countries. საქართველოში სამხედრო წვრთნების კარგი შესაძლებლობაა, როგორც მთებში, ასევე სხვა ადგილებში, რაც საქართველოს უფრო მიმზიდველს გახდის, თუ მას სურს დასავლეთის მეტი ჩართულობა. But Georgia can make it more attractive. If it wants to have more Western participation, I would love to see us put some logistical things there on the ground. მე გამიხარდებოდა ნახვა საგანგებო სიტუაციებისთვის სახმელეთო ლოჯისტიკური ბაზების. მე ვიცნობ ქართულ სამხედროებს. ისინი ძალიან საიმედოები და მამაცები არიან და ჩვენ ყოველთვის უნდა გავაგრძელოთ ეს ურთიერთობები, მაგრამ საქართველოს ხალხმა და მთავრობამ უნდა გადაწყვიტოს, სად არის თქვენი საუკეთესო მომავალი. As well, but at the end of the day, Georgian people and the Georgian government have to decide where is your best future. As we start speaking about future, როგორ შეაფასებთ საქართველოს ხელისუფლების სიტყვებსა და ქმედებებს უკრაინაში რუსეთის ომის დაწყების შემდეგ? Russia's war in Ukraine broke out. Unimpressed. I mean, I see some things. ვერ მოახდინა შთაბეჭდილება. მე ვიცი ქართველი ვოლონტიორები, რომლებიც წავიდნენ უკრაინაში, მაგრამ ეს მათი ინდივიდუალური გადაწყვეტილებაა. მე ვფიქრობ, რომ ქართველი ხალხის უმრავლესობა მხარს უჭერს უკრაინას, მაგრამ მე ვერ ვხედავ რუსეთის ქმედებების ისეთივე დაგმობას, როგორცაც მე ვხედავ ესტონეთის, ლიტვის, ლატვიის, პოლონეთის შემთხვევაში. Condemnation of Russia that I see from Estonia, Latvia, Lithuania, Poland. So that's what I mean. It's kind of mixed. And look, I'm not naive. თქვენი მოსაზრება რაღაც მიქსია. მე გულუბრყვილო არ ვარ. კარგად მესმის, რომ საქართველოს ტერიტორიის ნაწილი უკვე ოკუპირებულია, სადაც უკვე არიან რუსეთის ჯარები და თუ ვინმე უნდა ყვიროდეს, ეს უნდა იყოს საქართველო. შეხედეთ, რა მოაქვს ცეცხლის შეწყვეტას ან რაიმე სახის შეთანხმებას რუსეთთან. 14 წლის შემდეგ რუსეთმა დაარღვია ხელშეკრულება და კვლავ მოახდინა საქართველოს ოკუპაცია და უთხრას მთელ მსოფლიოს, ესენი არ დაიცავენ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას. ეს არის ის, რაც მე ჩვენ გვინდა გვესმოდეს თბილისიდან. Telling the whole world, do not sign a ceasefire with these guys because they will not honor it. That's what I need to hear. That's what we need to hear from Tbilisi. And final question. სად არის საქართველოს ადგილი ევროპის ახალ უსაფრთხოების არქიტექტურაში? I think actually this is the choice of Georgia. I believe that the United States and NATO ეს საქართველოს არჩევანია. მე მჯერა, რომ ამერიკა და ნატო განავითარებს შავი ზღვის სტრატეგიას, აღიარებენ რა რეგიონის სტრატეგიულ მნიშვნელობას ეკონომიკური, დიპლომატიური, სამხედრო თვალსაზრისით. And a diplomatic standpoint as well as a military standpoint.
And that means repairing the relationship with Turkey. ეს ნიშნავს თურქეთთან ურთიერთობების გაუმჯობესებას და იმას, რომ საქართველოს მნიშვნელოვანი მდგომარეობა აქვს კავკასიაში. საქართველოს აქვს შესაძლებლობა ნათლად გააგებინოს ვაშინგტონსა და ბრიუსელს, რომ თქვენ მათ თავაზობთ უნიკალურ გეოგრაფიულ უპირატესობას. That hey, we can offer this. We can offer the incredible geographic advantage of Georgia and Azerbaijan as this ევროპა აზიის დამაკავშირებელი საქართველო-აზერბაიჯანის ღერძი, რუსეთის საზღვრები. საქართველომ უნდა გადაწყვიტოს, როგორი წვლილი შეტანა სურს და შეუძლია. How it can contribute. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის და იმედი მაქვს, რომ კიდევ მოგვეცემა თქვენთან საუბრის შესაძლებლობა.